ვიმა რა სტუდენტობის პოლიტიკას ემყარება ყველა. და ყველა სახელმწიფოს შეხვდეს, ვაშო სახელმწიფო კანონების არის, მაგრამ არ ყველა უარესია ფილოსოფიას. იდენტობაზე აპლიკაცია ხდება ჩვენი ისტორია, ჩვენ დაჩაგრავნერმა, ჩვენ მოგიგეს ომი, ჩვენ უნდა დავიბრუნოთ. ჩვენ ეს ტერიტორია ჩვენია, ეს ჩვენი სისხლის ამბავია, ეს ჩვენი ასე ვთქვათ, ეს რიტორიკაც ჭარბობს. ეს არის სწორედაც რომ წინდაცვეთილების რიტორიკა, ჩეულიერის რიტორიკა. და გავთვალოთ კიდევ რომ ჩეულობის საკითხი არის ერთ-ერთი მთავარი პრობლემა. ნუ, როდესაც წერი და ნებისმიერ ნეურონებს ეს ნეურონებს ან აღარ შეგვიძლია ეს პედრიკ ფატალოა, ეს პროგრამა. ანუ მე ვარ ჩეული, მე ვარ იმასე კარგი, აფხაზზე კარგი და მე ფუძნის იმის მიცა. ეს მიცა ჩემია, იმის არ არის. აბა აფხაზი მინდა ის ჩამოთრეულია კიდე რაღაც. აი ესე ჩეულაფო და რაღაცა წამოდა. როდესაც ის ხალხი ცხოვრობს და არამერე დაფუძს თავს ჩვენი ნაკლები. მაგრამ ამ ჩვენი ქართული ფაშისტის ერთ-ერთი დასაყრდენი არის რომ მე ვარ ჩეული. და აი ამ იდენტობის კრიზისს გადავლახავთ იმით, რომ დავიწყეთ ეკონომიკურ თანამშრომლობას და ერთმანეთის უსაფრთხოებაზე ყველანი ვაგებთ პასუხს. ანუ ჩვენ ვაგებთ პასუხს როგორც ახაზების ასოციაციებს, მაგრამ ამავე დროს სომხების და აზერბაიჯანელების უსაფრთხოებაზე და ისეც. თუ კი საზღვრების პრობლემა გადაეჭა, აი მაგალითად როგორც ესპანეთში. დღეს ბასკეტის პრობლემა იმდენად სერიოზულად აღარ დგას კატალონიის პოლიტიკა საზღვარი არ არის საფრანგეთსა და ესპანეთს შორის. ამდენად მოაგვარებს ეს ბასკეტის პრობლემა, ეს სხვა საკითხია. და უფრო მეტი ღიაობა ასეთივე მეკითხება ესპანეთის მთავრობის მხრიდან. მაგრამ თავისთავად საზღვრების მოშლა და ტერიტორიულობის პრინციპიდან გადასვლა ექსტრატერიტორიულობის პრინციპზე, ანუ პოსტსახელმწიფო როგორც დერინდა და ეს უწოდებენ ჰაბერმასი, პოსტსახელმწიფოებრივი კონსტელაციის ფორმაზე გადასვლა ჩემი აზრით ბევრად უფრო კარგი ფორმაა უსაფრთხოებისთვის, ვიდრე ეროვნულ nation state-ის მოდელში ჩავა. Nation state-იზმა ეროვნული სახელმწიფოებრივიზმა გამოიწვია უდიდესი გენოციდები მეოცე საუკუნეში. თავისთავად ეს ჰანა არენტის ანალიზი, რომელიც ეგივე აგამბენი შვერილაძეს ამაზე, სხვათა შორის აგამბენის კრიტიკა არის გენიალური, მე ვფიქრობ. და ჰანა არენტზე არის დაყრდნობა. კი, ახსენებს ახლა აგამბენი, რომ nation structures ჩემთვის მუშაობს ახლა ამ საკითხს, რომ მოქალაქო პიროვნებების მისი დისერტაციის თემა ეყარება, რომ მოქალაქო პიროვნებების ბედი ფილოსოფიაში, ევროპაში რაც მოხდა ეს გენოციდები მთელი და ჰოლოკოსტები სწორედ დამოკიდებული იყო სტავის შედეგად. ეს სახელმწიფო. ერის ეს ვებერიანული იდეა, რომელიც ჩემი აზრით არის აბსოლუტური ეთნოცენტრისტული იდეა, ყველგან გამოიყო ეს ხალხი, რომელიც გაყარა სხვები. და ეს ხალხი იყო თუ კი საზღვრების პრობლემა გადაეჭა, აი მაგალითად როგორც ესპანეთში. საზღვარი არ არის საფრანგეთსა და ესპანეთში შორის. ამდენად მოაგვარებს ეს ბასკეტის პრობლემას, ეს სხვა საკითხია. და უფრო მეტი ღიაობა ასეთივე მეკითხება ესპანეთის მთავრობის მხრიდან. მაგრამ თავისთავად საზღვრების მოშლა და ტერიტორიულობის პრინციპიდან გადასვლა ექსტრატერიტორიულობის პრინციპზე, ანუ პოსტსახელმწიფო როგორც დერინდა და ეს უწოდებენ ჰაბერმასი, პოსტსახელმწიფოებრივი კონსტელაციის ფორმაზე გადასვლა ჩემი აზრით ბევრად უფრო კარგი ფორმაა უსაფრთხოებისთვის, ვიდრე ეროვნულ nation state-ის მოდელში ჩავა. Nation state-იზმა ეროვნული სახელმწიფოებრივიზმა გამოიწვია უდიდესი გენოციდები მეოცე საუკუნეში. ევროპაში რაც მოხდა ეს გენოციდები მთელი და ჰოლოკოსტები სწორედ დამოკიდებული იყო სტავის შედეგად. ეს სახელმწიფო. ერის ეს ვებერიანული იდეა, რომელიც ჩემი აზრით არის აბსოლუტური ეთნოცენტრისტული იდეა, ყველგან გამოიყო ეს ხალხი, რომელიც გაყარა სხვები. და ეს ხალხი იყო მურთაობდნენ ამ უცირესობები, რომლებიც ბევრი დაიღუპა ისე, რომ ამას არ უწოდეს ჰოლოკოსტი, სანამ არ მოხდა მასიური განადგურება ებრაელებს. თორემ მანამდე მოხდა თურმე რუსების, პოლონელების პირველი შეხვედრა ყოლასთვის. ამ ეთნიკური ჯგუფების განადგურება მოხდა, სხვათშორის ციგნებზეც არის ლაპარაკი, რა თქმა უნდა, პირველ რიგში ბოშებზე და ებრაელებზე ლაპარაკი, მაგრამ განადგურდა ბევრი უნგრელი, რუმინელი, ეს ხალხი იქნა დახოცილი, ამოხოცილი ამ ერის სახელმწიფოს შექმნის პროცესში. ანუ უდიდესი გენოციდები მოეწყო სწორედ აი ამ სტრუქტურის, ოდიოზური სტრუქტურის ჩამოყალიბებისას.
დღესაც მოწმევა საქართველოში რაც ხდება და სომხეთში და აზერბაიჯანში და თურქეთში არის იგივე კულტურული პრობლემა. ანუ ვეფიქრობ ეს უსაფრთხოების ყველაზე კარგი ვარიანტია და ურთიერთთანამშრომლობის იდენტობის შენარჩუნების გზით. ანუ ყველა ეს თავისი ენა ეთება, თავის ტრადიციები ეთება, არავინ არ უშლის ხელს, მაგრამ საზღვარი არ არის. და აფხაზეთთან და სამხრეთ ოსეთთან მიმართებაში ეს როგორ გავიაზრეთ ტერიტორიულ შეთანხმებში? აფხაზეთს და სამხრეთ ოსეთს უნდა მივცეთ ყველანაირი თანაბარი უფლება, როგორც ჩვენ გვაქვს. აბსოლუტურად თანაბარი უფლება ამ კონფედერაციაში და რა თქმა უნდა უნდა იყოს ეს ნებაყოფლობით მათი მხრიდან შემოსული. მე ვფიქრობ აფხაზეთ და სამხრეთ ოსეთის მიმართ ჩვენი პოლიტიკა უნდა იყოს თანასწორ უფლებიანი. არ შეიძლება მათთან ზებოდან ქვემოთ ლაპარაკი. ეს არის არასწორი პოლიტიკა, თავიდანვე იყო არასწორი და დღესაც არასწორი პოლიტიკა. ზებოდან ქვემოთ ლაპარაკი. ამიტომ მე შეიძლება ვფიქრობ უკვე პროვილების, დევილების დაბრუნებაზე. ესე შემდეგ ამ საკითხების გადაწყვეტა შეიძლება მას მერე რომ ჩვენ აფხაზებს დავიბადოთ და არა აფხაზებს. ეს გამორჩეულობის თეორია გასაგებია, მაგრამ ალბათ არის რაღაც ისეთი ფაქტორი, რომელიც საქართველოში მცხოვრები ადამიანის ცნობიერებაში, ახალგაზრდების ცნობიერებაში ამ რასებს და შემდეგ უკვე ვითარდება. რა არის ეს ფუძველი? ეს ერთი ეს და მეორე გენოციდიაცინეს და ეთახმები თუ არა რომ 1995-1994-ს მოხდა სომხეთის გენოციდი თურქეთის მიერ. პირველად მეორე შეკითხვაზე გიფასო. იბატონო. და ეს ყველა ცივილიზებული მეერმა უნდა აღიარო კლას და პირველი ჩვენ უნდა აღიარო კლას. ესე იგი მეორე რასიზმის საფუძველზე. არის რასიზმის საფუძველი? ჩემი აზრით რასიზმი მოდის ყოველთვის პოლიტიკური ძირებით. პოლიტიკური პოლიტიკურ ლიდერშიპს, ასე და პოლიტიკურ ხელმძღვანელს ყოველთვის ჭირდება რომ ხალხი დაразმოს მის წინააღმდეგ. და სხვადასხვა რასიზმის პრობლემებია ჩვენთან სხვადასხვა პოლიტიკური ცენტრებიდან. მიშელ ფუკო როგორც ამბობს, სხვადასხვა ძალაუფლების ცენტრებია. არ არის მარტო სააკაშვილი, ოპოზიციასაც თავის ძალაუფლების ცენტრია. აგრეთვე ძალაუფლების ცენტრი სხვადასხვა დაგვიტერებს რელიგიურს და ასე შემდეგ, არა? ყველა აი ამ დაჯგუფთან ძალაუფლების ცენტრს ჭირდება მტერის ხათი. აი ამ ტრის ხათის არსებობა როჩ მე ვარ რჩეული და ეს არის ცული და წარმწნი დავს მე ეს. აი ეს არის დიდი პრობლემა. იმ დროს როდესაც პავლემოციკულის და მარცხენეობა ასე ვთქვათ, არის რომ ყველა გოიმებისთვისაც არის სიყვარული. ანუ გოიმი არ არსებობს. აქედან გამომდინარე, სწორედ მრავალჟამიერის მარცხენეობა სწორედ მაგაში ვეხმარ. შეიძლება ტრის ხატი არის პოზი და მოკლე. ტერი არის ჩვენი თავი, საკუთარივე თავი პირველ რიგში. მე პირველ რიგში ამ დროს თვითონ ჩვენი ვიფიქრე. რატომ ძალიან საკუთის საკითხი ადამიანის წამს და ამ საკითხზე ძალიან დიდი სიფრთხილეა საჭირო ყველა წამსთან დაკავშირებით და აი ხანდახან მეჩვენება რომ არსებობს ევროცენტრისტული იმპერიალიზმის გამოვლენის ასე ვთქვათ ლიბერალური ფორმატიც. თუნდაც ის რომ ეს რუსული გამოხტომა პრინციპში ევროცენტრისტული ყვა ათეიზმი, მარქსიზმი, ასე შემდეგ ევროპული ლონდონის ეკონომიკური სკოლიდან მოდის, არა? სკოლიდან. რეალურად საჭირო უფრო მეტი სენსიტიურობა მე ვფიქრობ ამ შემთხვევაში. იგივე ბურკა ჩემი აზრით. თუ ადამიანს უნდა რომ თავსაფარი, ხალხს უნდა რომ თავსაფარი ეხურა. როგორც გახდა უნდა დაუშავოთ, არც ჩაცმარ უნდა დაუშავოთ. აი მე მაგალითად ჩემს პრობლემა ის არის რომ გახდა სამ ხოლმე უნდა მე მაგალითად რომ თუ უნდა ხალხს და გასო დაიხადოს, დაიხადოს ბატონო, მაგრამ ამ შემთხვევაში არაკეთებს ეს რაღაც თუბრობაში, მაგრამ ჩაცმა თუ უნდა ჩაცმის აგზავნა რაღა თავისუფლება. ჩემთვის გაუგებარია მაგალითად თურქის აგზავნა ამ დაგებით. რა თქმა უნდა ეს ძალიან სესტიური საკითხია და რელიგიური სხვადასხვა დაჯგუფებების შეიძლება იმ ხარეზეც არის არგუმენტები. თუმცა ჩემთვის აი ჩემ მოკლე წინამდე ვერ დადის ვერანაირად. ფაქტი რომ როგორ შეიძლება ადამიანს გახდა ან დაუშავლო და ჩაცმა დაუშავლო. რაღაცის დაშლა ანუ ეს გამოდის მაინც სახელმწიფო რეგულირება, ადამიანის ბიოპოლიტიკური რეგულირება ადამიანის პირადი ცხოვრების. აქედან გამომდინარე მე იმდენ რაღაცას ვერ ვკუთვნი, რომელიც ამბობს რომ თუ უნდა ხალხმა ჩაიცვას, თუ უნდა ხალხმა გაიხადოს, ანუ მათი თავისუფლების შეზღუდვა ჩემთვის ხელოვნურად სახელმწიფოს გზით არ არის. ეს ჩემი მე პირადად ვეტახნე რაღაცა. ბიოპოლიტიკური და გარდაგმული. ხო, გარდაგმული